ქალაქში საცობების დროს ალბათ თქვენს გიოცნებიათ იმაზე, რომ ავტომობილს შოუმფრენივით აფრენა შეეძლოს. მაგრამ ეს ყოველ შემთხვევაში ახლო მომავალში არარეალურია. სანამ მანქანები შოუმფრენივით ფრენას დაიწყებენ, ქალაქში მოძრაობის საუკეთესო საშუალებად აი ასეთი კომპაქტური და ეკონომიური ავტომობილით გადაადგილება რჩება. ეს არის სრულიად ახალი მოდელი, Toyota Yaris Cross-ი, რომელიც უკვე საქართველოსია და Toyota Center Tegeta-სა და Toyota Center Batum-შია ხელმისაწვდომი. სახელწოდებითაც მიხვდებოდით, რომ ახალი მოდელი ყველასათვის კარგად ნაცნობი Toyota Yaris-ის ბაზაზე შეიქმნა. ოღონდ Yaris-ისგან განსხვავებით აქვს უფრო მაღალი კლირენსი, ანუ არის უფრო მაღალი. ამასთან ამ მანქანისგან უნდა ელოდოთ Toyota-სთვის დამახასიათებელ ხარისხს, გამძლეობას და ეკონომიურობას. როგორც კომპაქტური кроссოვერი, ახალი Toyota Yaris Cross-ი დღესდღეობით ყველაზე პოპულარულ საავტომობილო კლასს წარმოადგენს. ვიზუალურად ის ალბათ უფრო მეტად Toyota RAV4-ს მოგაგონებთ, ვიდრე თვითონ Yaris. ის ისეთი ფუნქციებითა და დეტალებით გამოირჩევა, რაც მასზე უფრო გაცილებით მაღალი კლასის ავტომობილებს აქვთ ხოლმე. ჩვენ ახლა ქალაქის საცობებიდან შორს, გუდაუში ვიმყოფებით. აქ, ამ ულამაზეს თოვლით გადათეთრებულ გარემოში, Yaris Cross-ი შეეძლება გვიჩვენოს, რომ განსაკუთრებული lifestyle mini SUV-ა, რომელიც მხოლოდ ქალაქში კი არ გრძნობს თავს ისე როგორც საკუთარ სახლში, არამედ ზამთრის კურორტებზეც და აქტიური დასვენების მოყვარულებისთვისაც გონივრული არჩევანია. ერთი სიტყვით, Toyota Yaris Cross-თან ერთად არც ერთი თავგადასავალი არ იქნება მოსაწყენი. Toyota Yaris Cross-ის საწვავის ხარჯი 100 კილომეტრზე WL ტიპის მიხედვით საშუალოდ 5 ლიტრია. თუმცა ეს ოფიციალური ინფორმაციაა. რაც შეეხება რეალურ, უკვე გადამოწმებულ ხარჯს, საშუალოდ 5 ლიტრზე ნაკლები დაწვა. იყო მომენტები, როდესაც საწვავის ხარჯი 2 ლიტრამდეც კი ჩამოვიდა და სპორტული მართვის დროს 6 ლიტრამდე ავიდა. ქალაქში საშუალოდ 5 ლიტრზე ნაკლებს დაწვავს, რაც ლოგიკურია, რადგან ეს ჰიბრიდული ვერსიაა, 1 და 5 ძრავით. ჯდომის მაღალი პოზიცია 380 ლიტრიანი საბარგული. ავტომობილს სახელწოდებაში მხოლოდ Cross-ი კი არ დაემატა, არამედ გახდა გაცილებით უფრო მოდური და უფრო პრაქტიკული ავტომობილი. ამასთან Yaris Cross-ი მხოლოდ ქალაქის ავტომობილი აღარ არის. ახლა ის ხელმისაწვდომია სვლის ორი დამატებითი რეჟიმით, თოვლზე გადაადგილების და უგზოობაზე გადაადგილების რეჟიმებით. ერთი სიტყვით, ზამთარში თოვლს უხდება, ზაფხულში კი ზღვას მოუხდება. ახალი Toyota Yaris Cross-ი Toyota Center Tegeta-სა და Toyota Center Batum-ში გელოდებათ. მოინახულეთ, გატესტეთ და თვითონ გამოსცადეთ რა შეუძლია.